გესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მედია ოკუპირებულ ტერიტორიებზე კლავეთერშია, მე გახლავთ მისი ავტორი და წამყვანი თამარ ბელქანია. ჩემი დღევანდელი გადაცემის თანაწამყვანი გახლავთ თამარ გითოლენდია. საუბრის თემა აფხაზეთის რეგიონი. ოკუპირებული ტერიტორია ის მედია, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში გავრცელდა საზოგადოებაში. პირველად თვალშისაცემია ამ გაზეთების მიმოხილვით ჩანს, რომ გარკვეულწილად ისინი ცდილობენ, რომ ადგილობრივი ტოპონიმიკას კი შეცვალონ და ამის ნათელი მაგალითი არის რეგიონი გალის დასახელება, სადაც ისინი ცდილობენ, რომ გაზეთებში მოიხსენიონ როგორც აღმოსავლეთ აფხაზეთი. Ну, ჩვენ ვიცით, რომ თვითონ გაზეთსაც კი შეუცვალეს გარკვეულწილად სათაური და გალიდან მას ეწოდა გალ. ეხლა როგორ ჩანს ეს გალ ასევე მიუღებელია და სხვადასხვა გაზეთებში სხვადასხვა კონტექსში არის მოხსენიებული ეს ტერიტორია როგორც აღმოსავლეთ აფხაზეთი. Тамар, მოგესალმები. Ეს გაზეთები გალი, ნუჟნაა გაზეთა, ეხო აფხაზი, ჩიგემსკაია პრავდა. Აი რა იყო ის ყველაზე საინტერესო თემები, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ რომ საზოგადოებას გავაგებინოთ თუ როგორ ცხოვრობენ იმ ტერიტორიაზე ადამიანები, სადაც ჯერ კიდევ ომი მიმდინარეობს. Პირველი სტატია, ну თავშე უნდა თქოს, რომ მთელი გაზეთი არის რუსულ ენაზე წარმოდგენილი, ერთადერთი არის ბოლოში ჩანართი მეგრულად, სადაც მოყოლილი არის ართი ტყაში ტყარაფის ამბე, ანუ ერთი ტყის ტყიურების ამბავი. დანარჩენი რუსულ ენოვანია და წამყვანი თემა ეს არის სამი ყოფილი პრეზიდენტის ესე ვთქვათ მოხსენიება და ჩვენ საზოგადოება მიცის, რომ მთელი წელი გამოცხადებულია არძინბასლად, მაგრამ ისინი ცდილობენ გარკვეულწილად ღონისძიების სახე წარმოადგენენ აი ამ პრეზიდენტების ინსტიტუტის არსებობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მოგესალმებით, მშვიდია, მივესალმები აფხაზეთის მოსახლეობასაც. Რაც შეეხება ამ გაზეთს, პირველ გვერდზე გამოტანილი არის სტატია, რომელიც გვაუწყებს, რომ 4 მარტს გალში აღინიშნა სამი მოვლენა. ეს იყო აფხაზეთის პირველი დეფაქტო, ანუ პირველი და მეორე დეფაქტო პრეზიდენტების მემორიალური დაფა გაიხსნა გალის ცენტრალურ პარკში და ამავე დროს აღინიშნა აფხაზეთის სოვეტიზაციის იუბილე თარიღი. დიახ, მემორიალის გახსნის შემდეგ ღონისძიებამ გადაინაცვლა სააქტო დარბაზში, სადაც აფხაზეთის უნივერსიტეტის სტუდენტებმა მოხსენება წაიკითხეს არძინბასა და ბაღაბშის მოღვაწეობის შესახებ და ხაზი გაუსვეს მათ ტოტალურ ღვაწლს აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის საფუძვლის ჩაყრაში. ასევე საუბარი იყო ამ ღონისძიებაზე მეორე მსოფლიო ომის თემებზეც. ისინი ცდილობენ გარკვეულწილად მოემზადონ აი ამ 9 მაისის ღონისძიება, წარმოადგინონ რაღაცა გარკვეულწილად სახელმწიფოებრივ რანგში. იახ, სპეციალური კომისიაც კი შეიქმნა, რომელსაც ხელმძღვანელობს გალის ადმინისტრაციის უფროსი და მათ ესე იგი გადაწყვეტილი აქვთ, რომ აღნიშნონ არძინბას 70 წლის იუბილე და პარალელურად 70 წლის იუბილე მეორე მსოფლიო ომის გამარჯვებიდან მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების 70 წლის იუბილე. დიახ, ამისათვის კულტურულ განყოფილებასაც მიეცა რაღაც დავალებები, რომ გეგმა შეიმუშაოს ღონისძიებებისათვის და ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული ამ ღონისძიების მომსამზადებლად. და პირველ გვერდზე არის ასევე გამოტანილი ძალიან დიდი ასოებით, ბოლდით, ეგრეთ წოდებული ბოლდით, ადამიანის საყოველთაო დეკლარაციიდან, რომ რუსულენოვანი, რა თქმა უნდა, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება წეროს და იკითხოს საკუთარ ენაზე და როგორც ჩანს, მათი ენა ამ ეტაპზე არის რუსული და აფხაზურის ენის პრიორიტეტი უბრალოდ დეკლარირებულია. მეორე გვერდზე არის ძალიან საინტერესო სტატია, ეს არის სალაყაია სტატია და როგორც წესი ჩვენ რომ აყურებულმა იცის, რომ რედაქტორი არის ჟურნალისტიც ამ გაზეთში და ძირითადი სტატიები ეკუთვნის მას. ეს არის, როდესაც 12 მარტს გამართა სამუშაო შეხვედრა ხაჯიმბასი, ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციის უფროსთან, გალის ნადა ბატონ ნადარაიასთან. ძალიან საინტერესო ის აქცენტები, რა აქცენტებითაც ისინი ერთმანეს და ორივე ერთად საზოგადოებას მიმართავენ. საბოლოო ჯამში მათი მიმართვის ფორმატი ეს არის, რომ
გალში ისინი გარკვეულ პრობლემებს ხედავენ იმ მოსახლეობაში, რომელიც უმეტესობა არის ქართველი და ცდილობენ, რომ დაამყარონ რეჟიმი, რომელსაც უფრო მარტივად და ადვილად გააკონტროლებენ. რაულ ხაჯიმბა იმყოფებოდა გალში მოსახლეობასთან შესახვედრად. ეს ისე კი თუ დავაკვირდებით მის რიტორიკას, ძირითადად გამოდის ერთი და იგივე ზოგადი ფრაზებით და ზოგადი ტექსტებით, მაგრამ რატომღაც განსაკუთრებული აქცენტი ყურადღება გამახვილა ქართულ სახელმძღვანელოებზე, რომელზეც თქვა, რომ მათთვის მიუღებელია გალში ახალგაზრდები სწავლობდნენ იმ წიგნებიდან, სადაც გარეკანზე ილუსტრირებული არის რუსული დათვი, როგორ თიშავს ერთმანეთისაგან საქართველოს და აფხაზეთს. უფრო მეტიც აქ საუბარია იმაზე, რომ იმ წიგნებში, სადაც არის მაგალითად საქართველოს სახელმწიფო სიმბოლიკები წარმოდგენილი, ჰიმნი, ან რაღაც ისეთი, რაც ადამიანს გაახსენებს საკუთარ სამშობლოს, აფხაზეთის ტერიტორიაზე გულისხმობ, ისინი აპირებენ, რომ ეს ყველაფერი აიკრძალოს. დიახ, და მათი მიზანი არის ისე კი იმუშაონ ახალთაობაზე ისე, რომ ცოტა ხანში მიიღონ პატრიოტი, ანუ დე-ფაქტო აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის პატრიოტი. აფხაზეთ-რუსეთის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ გაზეთებიდანაც ჩანს, რომ მათ არ აქვთ პრიორიტეტი აფხაზური. არის ამ შეხვედრიდან ასევე პარალელურად შეხვედრის პარალელურად იმართებოდა აქცია, რომელშიც 100 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და აქციას ხელმძღვანელობდა ერთ-ერთი ყოფილი პრეზიდენტობის კანდიდატი ბჟანია, რომელმაც თქვა, რომ გალში არ აქვს არანაირი უფლებები ხაჯიმბას, რადგან გალის მოსახლეობას არ აურჩევია ის. სწორედ ეს პრობლემაც არის ერთ-ერთი პრობლემა, რომ რატომაც ასე მისწრაფიან ისინი პასპორტიზაციის საკითხის მოსაგვარებლად, იმიტომ რომ რამდენჯერმე ითქვა, რომ გალში, ესე იგი, მცხოვრები ადამიანები ირჩევენ საქართველოს პრეზიდენტს. და მათ უნდათ, რომ გალის ტერიტორიის მოსახლეობამ აირჩიოს აფხაზეთი. კი, გალის ტერიტორიაზე მცხოვრები ქართველების წინააღმდეგ სერიოზული სანქციები მიმდინარეობს, თუნდაც ეს პასპორტიზაციის საკითხიც ამას ნათლად ადასტურებს. ჩვენ წინა გადაცემაში გქონდა ბატონი ნადარაიას მიმართვაც, სადაც ის ამბობს, მივხვდით იმისა, რომ ეს ჩატარდა ძალიან ლოიალურად, ადამიანები გამოუკითხეთ ვის როგორ უნდა და მაგრამ იქვე თქვა, რომ პროკურატურის და პოლიციის თანდასწრებით თანხლებით მიმდინარეობდა მოსახლეობის აღწერა, ესე ვთქვათ. ნადარაიამ თქვა, რომ მას უნდა ჰქონდეს ინფორმაცია ყველა მოსახლის შესახებ, განსაკუთრებით საქართველოს მოქალაქეების შესახებ. გარდა ამისა, აღმოჩნდა, რომ ძველი მთავრობის მოქმედების პერიოდში 2300 პასპორტი იყო უკანონოდ გაცემული, რაც კრიმინალურ სიტუაციას ქმნიდა ამ ტერიტორიაზე. ასევე ერთ-ერთი მიზეზი არის გალის პასპორტიზაციისა ის, რომ ამ ხალხმა მიიღონ აფხაზეთის პრეზიდენტის არჩევნებში მონაწილეობა და არა საქართველოს პრეზიდენტი. და საინტერესო რა არის თამარას მიაქცია ყურადღება, რომ ბატონი ნადარაია ცდილობს გააკრიტიკოს ყველა მდე არსებული ხელისუფლება და ამბობს, რომ აი ხედავს პრობლემას იმაში, რომ არ იყვნენ უფრო მკაცნი, ხედავს პრობლემას იმაში, რომ ისინი უფრო კორუმპირებულები იყვნენ, ხედავს პრობლემას იმაში, რომ ეს კრიმინოგენული სიტუაცია იმის გამო იყო დაძაბული, რომ ხელისუფლება ვერ აკონტროლებდა სიტუაციას. ყოველ შემთხვევაში ის გარკვეულწილად მეამბოხე გამოდის როგორც ლიდერი აი ამ ტერიტორიაზე. საინტერესოა მეორე სტატია, ასევითი ფოტოთი წარმოდგენილი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ისინი ეძებენ გარკვეულწილად ალტერნატიულ დაფინანსებას ბიუჯეტის შესავსებად და შემოდის უკვე საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ენგურჰესისზე პრეტენზია. ისინი ამბობენ, რომ აი ეს 20%-დან მათ ეკუთვნით 10%. ეს რაღაც ციკლის სახით სერიულად იბეჭდება ახალ-ახალი იდეები. გაზეთებში, წინა გაზეთში სხვა იდეები იყო წარმოდგენილი ძირითადად ხილის გადასახადზე და მიწის გადასახადების დაწესებაზე, ხოლო ამ ნომერში საუბარი არის ენგურჰესის შესახებ. ნადარაია ამბობს, რომ ენგურჰესი გარკვეულწილად გალის ტერიტორიაზეც მდებარეობს და იქ მუშაობს 600 გალის მაცხოვრებელი, ხოლო 100 სპეციალისტი ზუგდიდიდან და ყველა თანამშრომელი საქართველოს ბიუჯეტის სასარგებლო დიხტის 20% ხოლო ნადარაია ამბობს, რომ 10% უნდა გადაიხადონ გალის ბიუჯეტისთვის და ერთ წელიწადში ეს გალში შემოიტანს 12 მილიონ რუბლს. როგორ ჩანს, მათ პრობლემა არა მარტო გლობალური აქვთ, აი ლოკალური პრობლემა, რაც გალში არის წარმოდგენილი. სათაურიდანაც კარგად ჩანს, რომ თუ რეგიონ ქალაქში არის სიმინდი და ლობიო, ჩვენ შიმშილი არ გვემუქრება. ასეთ სოფლის მეურნეობის განვითარებასაც ამყარებენ ძალიან დიდ იმედებს.
და ასევე მათ სურთ რომ ზოგიერთი შენობა ეს კი ანუ ინვესტორებს ეძებენ რაღაც ხორც კომბინატი ამუშავოს იქ თხილის ჩაბარებისა ეს კი პუნქტები და ყველა მთხოვს ინვესტორებს რომ იაქტიურონ და პირობას აძლევს რომ არავინ წილში არ ჩაუჭდება რადგან მათი მიზანი არ არის საკუთარი ჯიბეების ამოვსება არამედ ფიქრობენ განის ბიუჯეტის გაზრდაზე და აი ეს მთელი გაზეთი წარმოდგენილი სტატები არ ვიცი რამდენად თვითონ აცნობიერებენ ამ ყველაფერს ყოველ შემთხვევაში ჩანს რომ ისინი ცდილობენ გალი უფრო ინტეგრირებული იყოს ეგრეთ წოდებულ ოკუპირებულ ტერიტორიებთან და გალი გარკვეულ დაუმორჩილებლობას ავლენს და ამის ნათელი მაგალითი არის არყავს სამწუხაროდ ავტორი ამ წერილს საკმაოდ დიდი ვრცელი წერილია პატარა ფოტოთი ფოტოზე წარმოდგენილია ბესლან კურკუნავა ეს არის თანამებრძოლი გალის გამგებელის და ეს ადამიანი არის ჩამოსული აფხაზეთში რომ დაათვალიეროს ჩამოსული გალში რომ დაათვალიეროს გალი და სათაურად არის გამოტანილი რომ დრო არის უკვე გალის სახით შემოუტრიალდეს მთელ აფხაზეთს და როგორც ჩანს არ არის სახით აფხაზეთში მოხილვით ეს სტატია. ნუ ცნობილია რომ ნადარაია მოვიდა თავის გუნდთან ერთად და 16 კაციანი გუნდის სახელით მოიხსენიება მისი ესი გუნდი და ერთ-ერთი არის სწორედ ბესლან კურკუმავა თუ არ ვცდები. ხო ბესლან კურკუმავა რომელიც ნადარაიასთან ერთად ყოველ დღეს ოხუმიდან ჩამოდის გალში ნუ სამსახურეობრივი მოვალეობის შესასრულებლად. უცნაურია რომ გალის გამგებელი სხვა ქალაქიდან დადის საკუთარ და პირველი ვიზიტის დროს თემურ ნადარაიამ მანქანით დაათვალიერა ბინა გალის ასე კი მიდამოები ნუ გალი დაათვალიერებინა და აქ მოთხრობილი არის სამკაცის შთაბეჭდილებები მას როგორ ახსოვს გალი ომის შემდეგ და რა დახვდა ან ომამდე როგორი იყო გალი და რა სწვითარებას ხედავს ესე კი ომის შემდეგ და ძალიან მოულელია ქალაქი კი მოულელი და უსუფთავობის პრობლემა და ძალიან ბევრი პრობლემა და რაც ჩვენთვის საყურადღებო იქნება აღსანიშნავი დიახ აქ ესე კი საუბარი არის გალის ცენტრალურ პარკში არსებულ ძეგლზე ეს არის ქართველი ცნობილი ქართველი მათემატიკოსის ილია ბეკუას ძეგლი და თვითონ კურკუმავა ამბობს რომ საყვედურობს ხალხს რომ არ უვლიდნენ ამ ძეგლს და სწორედ ამ ახალი მთავრობის დამსახურება ის რომ ეს ძეგლი გაიწმინდა ძეგლის გარშემო ტერიტორია გაიწმინდა ბალახებისაგან და ძეგლმა დაიბრუნა თავისი სახე გარდა იმისა რომ არსებობს პრობლემები, გარდა იმისა რომ ეკონომიკური სიდუხჭირეა, გარდა იმისა რომ კრიმინოგენული ვითარება ძალიან დაძაბული და აი პოლიტიკურ ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე ისინი მაინც ხვდებიან რომ რაღაც კულტურულ ცხოვრებას მეტი წახალისება ჭირდება და წარმოდგენილი არის ერთი ხატრო წარმოდგენილი სამხატრო სკოლის შესახებ და რომ იქაც ძირითადად არის პრობლემა რომ რაიონის ფორმირებაში ხიზანიშვილი საკმარისი არ არის დიახ საკმარისი არ არის მხოლოდ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ქუჩების მოწესრიგება რაიონის ფორმირებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს კულტურული ცხოვრება. და ამალ კულტურული ცხოვრების კონტექსში შედის ალბათ ის პრობლემა, რაზეც საუბრობს ნადარაია და მოსვლის დღიდან საუბრობს აი ამ აფხაზურ აქცენტზე, არასაკმარის აფხაზურ ლიტერატურაზე, აფხაზურ ენაზე დაწერილი სახელმძღვანელოების შესახებ და იმ ადამიანებზე, რომლებიც აფხაზურად ასწავლიან მოსახლეობას აფხაზურ ენას. ეს სამხატრო ერთადერთი სამხატრო სკოლა გალში განთავსებული იყო პირველ სკოლაში და ძალიან ცუდი პირობები ჰქონდათ, მაგრამ ნადარაიას მოსვლის შემდეგ ახალი შენობა გამოიყოთ მათ და გადავიდა გალის ადმინისტრაციის დაფინანსებაზე. და 4-წლიანი სკოლა არის და გასცემს სერტიფიკატს. რაც შეეხება განათლების სისტემაში არსებულ სხვა საკითხებს, ძალიან ისე კი ნადარაია აცხადებს, რომ ჩვენ არ ვებრძვით ქართულ ენას, უბრალოდ გვინდა რომ პატრიოტი თაობა აღვსარდოთ ამ ტერიტორიაზე და იმასაც აღნიშნავს რომ გალში განიცდიან კატასტროფულ დეფიციტს აფხაზური ენის მასწავლებლებისა და აქ ისე კი ამ პრეს კონფერენციაზე ანუ განხილვა მოხდა ამ ქართული სახელმწიფოებისა ისინი ამბობენ რომ ამ სახელმწიფოებიდან ბავშვები სწავლობენ ბავშვები სწავლობენ იმას რომ აფხაზეთი არის საქართველოს დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი კუთხე და ამ ნებში საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ღრმა ტბად დასახელებულია რიწის ტბა. ხოლო აფხაზ ისე კი ასე კი ომის მიზეზად დასახელებული არის აფხაზური სეპარატიზმი, რაც მსგავსი სწავლება და მსგავსი იდეოლოგია არ შედის მათ ინტერესებში. არა, გარკვეულწილად თამარ ის უნდა აღინიშნოს, რომ ეს სახელმძღვანელობები ნამდვილად უნდა გადაიხედოს
რადგან აფხაზური სეპარატიზმიც არ მგონია, რომ ეს არის სწორი განმარტება, რადგან ეს არ იყო ქართულ-აფხაზური დაპირისპირება და ამ დაპირისპირების მამოძრავებელი, ასე ვთქვათ, იყო რუსეთი. შესაბამისად, ეს იყო ქართულ-რუსული ომის აფხაზეთის ფრაგმენტი, სადაც რუსებმა ჩვეულებრივ აფხაზები გამოიყენეს საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. Სწორედ აქ ისიც არის აღნიშნული, რომ ქართული სახელმძღვანელობის ავტორები წერენ, რომ რუსეთი აკონტროლებს აფხაზეთს და ცხინვალს, რაც წინააღმდეგებას სიმართლესა და მსგავსი საკითხების სწავლება მათთვის არ არის ხელსაყრელი. და მე პირადად ნანახი მაქვს აფხაზური ენის წიგნი მეცხრე კლასისა, ანუ ქვია აფხაზური ენის გრამატიკის წიგნი, მაგრამ პირველი შვიდი პარაგრაფი სულ ისტორიის საკითხებს ეთმობა. დავუშვათ, იქ არის პარაგრაფები და სათაურები და აფხაზეთის ჰიმნი, აფხაზეთის დროშა, აფხაზეთის ისტორია შუა საუკუნეებში და ასეთი. ანუ ძალიან პოლიტიზირებული არის აფხაზური ენის გრამატიკის წიგნი. ხო, და არაფერ შუაში არ არის აქ პოლიტიკური კონტექსტი, როდესაც ადამიანის გრამატიკა. ანუ ისინი დავობენ ქართულ წიგნებს და არ მოსწონთ, მაგრამ ორჯერ უფრო მეტად პოლიტიზირებულია თავიანთი წიგნები. ფერადი გაზეთი, ხო, აფხაზი, 10 ფურცლისგან შედგება ეს გაზეთი. საინტერესო რა არის ის ციტატა, რომელიც არის გამოტანილი და მე ყოველთვის ვკითხულობ ხოლმე, რა არის მათთვის ესე ვთქვათ, ფრაზა და ის იდეოლოგია, რომელსაც მიყვებიან. ეს არის მე-19 საუკუნეების გერმანელი მწერლის სატირიკოსის ჟან პოლის ფრაზა, სადაც ისაუბრობს, რომ ეხლა რომ იყოს იესო ქრისტე, მას არავინ არ გააკრავდა, სადილზე მიიწევდნენ, ძალიან ბევრს იცინებდნენ, მთელი გული და სულით. Ну, უცნაური ასეთი მკრეხელური ფრაზა რატომ უნდა გამოიტანო პირველ გვერდზე, მაშინ როდესაც ჩვენ გვახსოვს, რომ წინა კვირის მთელი გაზეთები გარკვეულწილად იყო მიძღვნილი, რამდენად ისინი სულიერ ცხოვრებას ეწევიან, რამდენად რელიგია მნიშვნელოვანი, რამდენად ღმერთთან ურთიერთობა მათ დაამშვიდოს და ამ შემდეგ. როგორც ჩანს, ეს ყველაფერი დეკლარირებულია და როგორც ჩანს, ეს ყველაფერი იმისთვის არის, რომ მაყურებ კითხველები გარკვეულწილად ერთ-ერთ გაზეთში, ესე იგი წამსგვარებული ყო ფრაზა, მე მგონი ეს არის ნუჟნაია გაზეთა, სადაც ამბობს, რომ ანუ მოწონება არის ასეთი, ან სოციალურ ქსელებში აფხაზი ეროვნების ადამიანები იკრიბებიან იმისათვის, არა დაანონსონ აქციები და მიტინგები და არეულობა, არამედ ერთიანდებიან, ესე იგი პატრიოტული მოტივებით. დიახ, ეს ესე იგი ნუჟნაია გაზეთას აქვს. დიახ, ნუ მივალთ ნუჟნაია გაზეთამდე. ძალიან საინტერესოა ის სტატიები, რომელიც ამ გაზეთში არის წარმოდგენილი, განსაკუთრებით პირველი გვერდის სტატია, სადაც საუბარი არის, ძალიან ბევრი ფოტო, გრაფიკული სქემები არის წარმოდგენილი, როგორ შეიძლება, რომ ალმასების მოპოვების რეგიონად იქცეს აფხაზეთი, და ძალიან უცნაურია მათი დამოკიდებულება უკვე ამ თემისადმი, ჯერ არ აღმოჩენილი ალბასებისადმი, რომელიც უკვე დაჯამებული აქვთ, რა შეიძლება შემოსავალი მოუტანოს ქვეყანამ და ერთი რომ გახარჯული არ აქვთ, თორე დანარჩენი გაწერილია ბიუჯეტში რამდენ შეიძლება. ეს შარშან აღმოჩნდა კიმბერლიტის მილი, ასე ქვია სპეციალურ ლიტერატურაში, რომლის სქემას მაყურებელი სქემატურადაც როგორ აქვს წარმოდგენილი. პირველ გვერდზე გამოტანილია ძალიან ბევრი ესე იგი სურათი და ასევე ისიც არის ნათქვამი, რომ ეს არის დაუჯერებელი ამბავი და ეს საბადო ალმასების აღმოჩენილი არის არასადღაც შორს მთებში, არამედ ესე იგი დასახლებულ ადგილას და ტურისტული თავშეყრის ადგილებში და პირდაპირ შავი ზღვის სანაპიროზე. ეს არის გუდაუთიდან 10 კილომეტრის მანძილზე სოფელი ბომბორა, რომელიც ცნობილია იმ ძველი ეკლესიით, რომელსაც ქვია უცნაური სახელი აილაგაბიყუ, რომელიც ითარგმნება ქართულად როგორც დახლართული კოშკი. დიახ, თან საინტერესო არის ის, რომ ბოლოდროინდელი ფოტოები არ იყო ხელმისაწვდომი ამ ესე იგი ტაძრის ნანგრევების წარმოდგენილი, და ამ გაზეთის პირველ ყდაზე წარმოდგენილი არის ამ ტაძრის მე-19 საუკუნეების ტაძრის ფოტოსურათი, რომელიც საინტერესო იქნება სპეციალისტებისათვის. მე მეორე გვერდზე წარმოდგენილი სტატიაც ძალიან საინტერესოდ მენიშნა, ეს არის იური პოპკოვის წერილი, სადაც არის სათაურით ესე კრიმ в России навсегда, ანუ ყირიმი რუსეთის ყოველთვის, სადაც არის ლაპარაკი იმაზე, რომ 18 მარტს აფხაზეთიდან ჩავიდა დელეგაცია და აუდასტურეს პატივისცემა, აღუთქვეს და უთხრეს, რომ ყირიმი ყოველთვის იქნება რუსეთის შემადგენლობა და ისინი ამ ყველაფერს გარკვეულწილად მიესალმებიან რაულ ხაჯიმბას, ესე ვთქვათ, მეთაურობით. რაულ ხაჯიმბა სიტყვით გამოვიდა ამ მიტინგზე ადიღეში და მიმართა ყირიმელებს, რომ ესე იგი რუსეთის ხალხი მათი ცხოვრება უფრო გაუმჯობესდება და უფრო კარგი მომავალი ელოდება. კი ბატონო, ეს მათი ესეთი მოსაზრება. ვიტალი შარიას წერილები ყოველთვის იწევს ინტერესს. ეს არის
აფხაზ გაგაუსკი პარალელი, ანუ ის გარკვეულწილად აფხაზურ ეძებს რეგიონებს, სადაც შეიძლება საერთო მოძებნოს იმ პრობლემასთან, რასაც ქვია მათი, ასე ვთქვათ, თვითდამკვიდრების შანსი და ეს გაგაუზის რესპუბლიკასთან აკეთებს გარკვეულ პარალელს. ესე იგი, გაგაუზიელები ცხოვრობენ მოლდავეთის სამხრეთ ნაწილში და ამ ტერიტორიაზე მატულობს სეპარატისტული განწყობა. სადღაც 240,000 გაგაუზიელი ცხოვრობს, რომელიც სარწმუნოებით არის მართლმადიდებელი და საუბრობს გაგაუზიურ ენაზე და მეცნიერები ამბობენ, რომ ესენი არიან ყოფილი თურქები, რომლებმაც შეინარჩუნეს ქრისტიანობა და შეითვისეს ბულგარული კულტურა. და უბრალოდ ამის თმა იმისთვის ჭირდება ვიტალი შარიას, რომელიც არის აფხაზური სეპარატიზმის ერთ-ერთი დიახტა იდეოლოგი, იმიტომ ჭირდება, რომ აჩვენოს, რომ გაგაუზიელები იქ არის ეს კი არა აბორიგენი მოსახლეობა, განსხვავებით აფხაზეთისაგან, სადაც აფხაზები არიან ეს კი აბორიგენები, რომელსაც არ ეთანხმებიან ამ თვალსაზრისით ქართველი პოლიტიკოსები და ისტორიკოსებიო. ასევე ახსენებს ორმაგი მიგრაციი, ეგრე წოდებულ ორმაგი მიგრაციას, მაგრამ საყურადღებო არის ის, რომ თავის პირით ამბობს ეს ჟურნალისტი, რომ აფხაზები მართალია, ეს კი არ იხსენიება ძველ წყაროებში და პირველად მე 3-4 საუკუნის წინ ჩდება ამათი სახელი წყაროებში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყველამ კარგად იცის აფხაზეთის სახელმწიფოებრიობის შესახებ. ასე ამთავრებს სტატია. აი ეს თემურ ნადარაიას ფრაზა, რომელიც სათაურად არის გამოტანილი, რომ ჩვენ არავის არ ვაშინებთ, ხალხი თვითონ გამოგვეხმაურა. აქ არის უკვე ზავოცკას წერილი არის, სადაც ლაპარაკია სტატი, ხო, ქალბატონია ელენა ზავოცკა, რომელსაც გარკვეული სტატისტიკაც აქვს მოყვანილი, რამდენი ადამიანი, რამდენი ქართველი ცხოვრობს გალის რაიონში და რამდენი აფხაზი ცხოვრობს. ესე იგი, სულ ცხოვრობს გალის რაიონში ცხოვრობს 24,605 ადამიანი, აქედან 7,000 გალის რაიონ ქალაქ გალში, ხოლო 18,070 ადამიანი რეგისტრირებული არის 18 სოფელში, აფხაზეთის გალის რაიონის 18 სოფელში. ძველი მთავრობიდან იყო ინფორმაცია, რომ აფხაზეთის სოფლებში ცხოვრობს მხოლოდ 600 საქართველოს მოქალაქე, ხოლო მისმა კვლევებმა უჩვენა, რომ 100%, თითქმის 100% აქვს საქართველოს მოქალაქეობა. ამდენად ის არენდობა საერთოდ ძველ მთავრობას და მის რიტორიკას და მის რიტორიკას სულ ლაიტმოტივად გასდევს ძველი თანამდებობის პირების კრიტიკა და მათი უმოქმედობის წარმოჩენა. აი ესე საინტერესო არის, მე-6 გვერდზე არის ასე ვიტალი შარიას წერილი, სადაც საუბარი არის მუშნიე ხვარციაზე, ეს ადამიანი იბრძოდა, გარდაიცვალა, მას დაუდგეს ძეგლი, მიუძღვნეს სიმღერები, ცდილობენ უკვდავყოფას ამ ადამიანს და გარკვეულწილად ცდილობენ, რომ აი გმირები შექმნან, ისეთი გმირები, რომლებიც საქართველოსთან ბრძოლაში დაიღუპნენ და ამით ისინი აქცენტს აკეთებენ, რომ აი ეს მათი მიცვალებულები, რომლებიც უკვე არიან გმირები, არიან ადამიანები, რომლებიც ეროვნულ დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად მკრეხელობა ამ ადამიანის წინაშე. პოლიტიკის ნაწილია, მსგავსი სტატიები თითქმის ყველა ნომერში ხვდება. ანუ აქ არ არის რაღაც ესე იგი კოლექტური აღნიშვნა ამ თემის, არამედ სათითაოდ თითოეული ესე იგი ომში დაღუპული გმირის, აფხაზი ესე იგი გმირის საიუბილეო და გახსენების საღამოები იმართება. კონკრეტულად ამ შემთხვევაში მუშნი ხვარცკია, რომელიც იყო არქეოლოგი, მის სოფელში ლიღნში გაიმართა ეს ღონისძიება, სადაც გაიხსნა მისი ძეგლი. და უნდა ითქვას, რომ იქ მისი სახელობის სკოლაც არსებობს უკვე და უკვე აფხაზ ახალგაზრდებში ასოცირდება როგორც მამაცობის სიმბოლოდ. და მინდა გითხრათ ასევე ის ფაქტი, რომ საერთოდ აფხაზეთში იყო ერთი უცხოელი სტუდენტი, რომელმაც იმოგზაურა აფხაზეთში და შემდეგ შთაბეჭდილებები, ასე პრეზენტაცია ჩაატარა სამების საკათედრო ტაძრის საპრეზენტაციო დარბაზში, ახალგაზრდულ ცენტრში და ასე კი ის ამბობდა ასეთ რამეს, რომ ქუჩებში ყველგან, სადაც არ არის მოსალოდნელი, ეს სკოლებში, სტადიონებზეც კი გამოკრული არის ბანერები და ბილბორდები, სადაც გამოსახული არიან აფხაზეთში დაღუპული გმირები და ყოველი ფეხის ნაბიჯზე ახსენებენ ახალგაზრდა თაობას ამ ომს და არაცლევენ დავიწყების საშუალებას. ამ ომს თავისი კონტექსტით აწოდებენ, ანუ აწოდებენ როგორ მოხდა დაპირისპირება ქართველებსა და აფხაზებს შორის, რაც ვფიქრობ, რომ
ტყუილია და ქართველებსა და აფხაზებს შორის დაპირისპირება მოხდა მას მერე, რაც რუსეთმა ეს ყველაფერი დაგეგმა და განახორციელა. რესპუბლიკა აფხაზი. Რაც შეეხება რესპუბლიკა აფხაზი, ეს არის ოფიციოზი, ანუ აქ არის ძირითადად საუბარი იმ ოფიციალურ განცხადებებზე, რომელიც სახელისუფლებოა. Და მთელი ამ ნომრის სულისკეთება არის, როგორ ემზადებიან ისინი მეორე მსოფლიო ომის საიუბილეო 70 წლის იუბილესთვის, როგორი გეგმება ღონისძიებები და ასე შემდეგ. Нужная газета, სადაც მოკლე სტატიებია უკვე წარმოდგენილი. Აქ არის საუბარი ხაჯიმბას პრესკონფერენციაზე, აქ არის საუბარი თემურნადარაეს პრესკონფერენციაზე, სადაც მან უკვე ვისაუბრეთ უკვე იმ აქცენტებზე, რა აქცენტებიც გააკეთა. Მეორე გვერდზე გრძელდება ასევე ხაჯიმბას პრესკონფერენციის თემით და ძირითადად აქ ფოტო, მოკლე კომენტარი და მეტნაკლებად შეიძლება ადამიანმა უფრო გაიგოს რა ხდება რეგიონში. Цина газети нужная газета, цина номери оппозиციური газетის შთაბეჭდილებას ტოვებდა, მაგრამ მიმდინარე ნომერში ოპოზიციური არაფერი არ არის პირიქით, აფხაზეთის დეფაქტო მთავრობის წისქვილზე ასხამს წყალს ეს ნომერიც. Да. Рад შეეხება ჩეგემსკაია პრავდას. ჩეგემსკაია პრავდაში უფრო ვრცელი სტატიებია და ყველაზე დიდი ყურადღება ჩემი და გამოიწვია აჯინჯალის ლეონიდ აჯინჯალის წერილმა, სადაც არის ლაპარაკი აფხაზეთის მისიონერულ როლზე და უცნაურია, რომ აი ამ კონტექსში, ნუ მთელ გვერდზეა ეს სტატია წარმოდგენილი და აი ამ კონტექსში საუბარია იმაზე, თუ სად მოიხსენიებიან აფხაზები, რა იყო მათი მითოლოგია, სად როგორ წარმოჩინდებიან და საინტერესო ის არის, რომ ისინი ცდილობენ გარკვეულ, აქ არის წარმოდგენილი, რომ ეს არის ტერიტორია ღვთისმშობლის წილხვედრი, რასაც გარკვეულწილად დაუპირისპირდა შარია თავისი პოზიციები და მათ ეს არაწყობს, იმიტომ რომ თუ წილხვედრი ქვეყანა გამოდის, რომ ეს საქართველოს ტერიტორიაა და ამაზეც კი შეუძლია თუ არ ითქვან, ოღონდ არ იყოს მათი ისტორია საქართველოსთან მიმართებაში. ორი წახსვლებით იწყება ეს სტატია, სადაც საუბარი არის, რომ მითოლოგიის მიხედვით ეს არის ასე იგი ღვთისგან გამორჩეული. Да, ღმერთმა მოგცა ეს მიწა, ასე იწყება. Да, მაგრამ ამის საპირისპიროდ, ანუ სხვა რეალობას იღებს, შეიძლება ერთი წუთით მოგიკითხოთ ის ფრაზები. აქ თვითონ სტატის ავტორი წერს, ანუ კითხვებს სვამს, ესე იგი ასე რა მიზანი და რა მისია აკისრია აფხაზ ხალხს და ესე იგი მიუხედავად ანუ განსხვავებით მითოლოგიაში გადმოცემული ამბებისა, ამბობს რომ აფხაზი ხალხი არ არის გალოცული ხალხი. სვამს კითხვებს, თუ ესე იგი რა მისია აკისრია აფხაზ ხალხს და მიუხედავად მითოლოგიაში გადმოცემული ესე იგი შინაარსისა, აფხაზი ხალხი ესე იგი არ არის დალოცული ხალხი და ამას ამბობს შემდეგნაირად: ფსშვალა იხვაზარ აფსუა ნხოძან. გაღიზიანება გამოიწვია, ვიტალი შარიას გაღიზიანება გამოიწვია, რომელმაც კრიტიკული წერილი გამოაქვეყნა ამ ავტორის შესახებ და ურჩია დასერიოზულება. კი, და ანუ იდეოლოგიურად მაინც არ არიან ერთიანები, იმიტომ რომ ყველას თავისი ინიციატივა აქვს, რეალობა კი ერთია, ნამდვილად არ არის ტერიტორია დაწყევლილი, იმიტომ რომ ეს არის ხა საუბარია, რომ ეს არის მართლა წალკოტი ქვეყანა და უნდა იყოს როგორც ედემის ბაღი, მაგრამ სინამდვილეში ცხოვრობენ ჯოჯოხეთში. კი ბატონო, ეს ჯოჯოხეთი თვითონ მოაწყვეს, ამაშია საქმე. საბოლოო ჯამში ეს მთელი მედია გააჟღენთილია იმ სულისკვეთებით, რომ ცდილობენ ისინი გალის რეგიონი როგორმე შემოატრიალონ და გალის რეგიონში აი ქართველების ტოტალური კონტროლი განხორციელდეს საიმისოდ, რომ შემდგომში არავინ არ თქვას, რომ პრეზიდენტი არაურჩევია გალის რაიონს. გალი ჩვენ ვიცით ოდითგან ეს იყო აფხაზეთის ბეღელი, შესაბამისად არა მარტო გასტრონომიული ბეღელია როგორც ჩანს და ინტელექტუალურადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გალი იყოს ერთიანი აი ამ მათ კონტექსში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა თამარ დღევანდელი მიმოხილვისთვის. მე კი ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით აფხაზეთის მედიაზე, იმ ტერიტორიაზე შექმნილ მედია საშუალებებზე, სადაც ჯერ კიდევ ომი მიმდინარეობს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. აბზიარას.